Ხარტაშორის, როცა პირველი სინანულზეა საუბარი, გახსოვთ, როგორ ლოცულობს ის მეზვერე, ხო? ფაქტურად ის ლოცვა არის იესოს ლოცვის რაღაც ესეთი ფორმა, ხო? მაშინ იესო ქრისტეს ეს სახელი არ იყო და ამიტომ ვამბობთ ხოლმე, რომ განსაკუთრებულად ახლა არიან ადამიანები, რომლებიც ახალმოსულები არიან, არიან ადამიანები, რომლებიც დიდი ხანი არიან, მაგრამ აი არ ვიცი რის გამო, როგორ თქვა ადამიანზე სულიერ ცხოვრებაში უნიჭო. Pentru că mertva ყველას მოგცა ის ტალანტი, რომლითაც ჩვენ ცხონდებით. Ტალანტი უკვე ნიჭია. Შეიძლება ზოგს ერთი მისცა და ორი და არა ხუთი, მაგრამ ხო მოგცა ისა და სხვანაირად შეუძლებელია. Უბრალოდ ადამიანი ესე არ იბადება, თუ არ მიეცა მაცხონებელი ნიჭი და. Ამიტომ ამბობთ, რომ აუცილებელია ვისწავლოთ გონიერი ლოცვა, ანუ ღმერთთან ნამდვილი ურთიერთობა, რომლის გასაღები არის იესოს ლოცვა. Აი, დღევანდელ დღესაც ეს ძალიან კარგად ჩანს. Მეზვერე ფაქტურად იესოს ლოცვით ლოცულობს. Რამდენიმე სიტყვას ამბობს, ხო? თავდახრილი და ესე მონანული და გამართლებული გამოვიდა. Ამიტომ თუ გვინდა ჩვენ რომ საკუთარი თავი დავინახოთ, თუ გვინდა რომ გქონდეს მეზვერის სინანული, თორე ცოდვები ჩვენ თითოეულ ჩვენთანაც მეზვერეზე კაცილებით მეტი შეიძლება გქონდეს, მაგრამ მეზვერის სინანული გქონდეს. Თუ გვინდა რომ არ გქონდეს ფარისევლის ლოცვა, ფარისევლის საქმეები გვინდა, იმიტომ რომ მართლა კეთილ საქმეებს აკეთებდა, მაგრამ თუ გვინდა რომ არ გქონდეს ფარისევლის ლოცვა, და ფარისევლის ლოცვაში ძალიან ბევრი კარგიც ჩანს. აბანახეთ მადლობას ეუბნება ღმერთს იმ სიკეთისათვის, რომელიც მას აქვს. Ის არ ამბობს, რომ სიკეთე ჩემი დამსახურებაა, თუმცა აქ კონტექსტი შეიძლება ვიგულისხმოთ, მაგრამ სიტყვიერად მადლობა ღმერთო შენ. Მაგრამ მასში, ანუ ეს თავისთავად მადლობა კარგია, მაგრამ მასში არ არის მთავარი, რომელიც საფუძველია, საძირკველია ყველა ლოცვისა და მათ შორის მადლიერებისა. Ეს საფუძველი და საძირკველი ორ ბოძზე დგას. Ეს არის საკუთარი უღირსების ხედვა, დაღუპულობის ხედვა და აქედან გამომდინარე შემიწყალე და მეორე თავად ღმერთი. Ანუ შენ ის კი არ გახარებს, რომ შენ სიკეთებს აკეთებ. Შენ გახარებს, რომ ღმერთია. ღმერთი არის და გიხარია, რომ ღმერთი არის. აი ეს ორი ბოძი. იესოს ლოცვის საფუძველი, უფალო იესო ქრისტე. ღმერთი არის, თან შენთან მოვიდა. Мама ჩვენთან არის სულიწმინდად ძეგმერთით. Აი ეს უფალო იესო ქრისტეში ეს ყოვლადწმინდა სამების და ღვთის განკაცების მთელი ღვთისმეტყველება დღეს და გიხარია. Და რო აღმოაჩენ რომ თათი ისე ვერ გიხარია, მე რე შემიწყალე, იმიტომ რომ იმიტომ ვერ გიხარია რომ აი დახურული გული გაგდა შენსა და ღმერთ შორის არის კედელი, როგორც მამები ამბობენ, არა ქვის, არა აგურის, არა კლდის, არამედ სპილენძის დიდი სქელი კედელია, და ფოლადისაც ვინ იცის. დიდი სქელი გაუვალი კედელია შენსა და უფალ იესო ქრისტეს შორის. Და ამას რო ხედავ და მე და დაურღვეველი კედელი. Რატომ ამბობენ მამები სპილენძის და სპილენძის კედელს ისინი უწოდებენ კედელს ურჩობისას, უნანულობისას და ასე შემდეგ. Და ერთადერთი რჩება შემიწყალე, აი ანუ ღმერთის მიერ შეიძლება ეს კედელი გაირღვეს. ოღონ შენ ეს უნდა გინდოდეს და ნებამის. აი ეს არის და როდესაც ჩვენ ვთქვათ ვამბობთ რომ იესოს ლოცვა არის გასაღები ღმერთთან ურთიერთობის, ანუ გონიერი ლოცვისა, სწორედ ამიტომ ვამბობთ რომ სხვანაირად შეუძლებელია და ფარისევლის ლოცვა, რომელიც თავის კეთებს ხედავს და თუმცა მადლობას ღმერთს ეუბნება, ამისათვის მოკლებულია აი ამ ყველაზე მთავარს, საკუთარი დაღუპულობის ხედვას და აქედან გამომდინარე შეწყალების თხოვნას და ღმერთის არსებობით გამოწვეულ სიხარულს და ბედნიერებას. აი ეს ორი საძიოს ორი ბოძი არა აქვს მის ლოცვას. ამიტომ ჩვენს როცა ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ აი ლოცვაში გონება მებმევა, ლოცვაში გონება მებმევა. მე სულ გეუბნებით, мотиваცია არ არის სწორი ლოცვის. როცა მე ლოცვაში გონება მებმევა, თქვა იმ წამს, როცა მებმევა, мотиვირებული არა ვარ სწორედ ლოცვისას. იმიტომ მე რომ მახსოვდეს, რომ ფსკერზე ვარ და მე რომ ბედნიერი ვიყო იმით, რომ ღმერთი არის, გონება სადღაცაა. ბედნიერება აქ არის,
Saci roeba sacari, mi-a dat o hedă, vrat greșit, vrat sahat sau ce mi-a gonit. Dar atom mi-a dis ce mi-a gonit. Ai mi-a dat verz bedniari, vrat gmertan. Da, verz gamsteli, vrat sacutari de gupul lobisa. Da, mere pocieni campete, vii, s-o scrie, vrat nisari, da, ce mi-a gonit, vrat sugaretari, amito. Amitom, atasicali roiza, hot, rogoneba, mebneba, goneba, mebneba, sana mai am por problema, s-ar mua gore, da, s-ori problema, s-a seve guardeba, locuit. Colaferi, sacmiti sau leba. Curva s-a cuvintit sau leba, mancanistareba, tis sau leba, scanzești doma, cerac, itchum, cerac, itchum, tis sau leba, lotsva, lotsva, tis sau leba, scanzești doma, tis sau leba,